გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ დროპერს. კარგი, მოდი დავიწყოთ. ჯერ აქ ეგეთი ადვილი ლეველია, აი აქ ეგრე უნდა ჩავარდე, აქ რთული არაფერია. მაგრამ მერე გართულდება, აი შევდა ტაკოების დროპერია. მუსიკა ტაკოების. ო, ეს სასკოლო დროპერია, შეხედეთ. ეს რა არის? ეს რობუქსების დროპერია. ვაიმე, მეგობრებო, რა რთულია. მე რა მოვკვდი. მგონი უკვე რთულდება. ო, და მე ეს გავიარე. ეხლა რაღაცა მანქანების დროპერი. ესეც ადვილი იყო. ო, აი ეს უკვე რაღაცნაირი რთულია. ო, ბაყაყების დროპერი. ო. და აქ არაფერი არ უნდა გავაკეთოთ, ან შემდეგი დროპერი სადღაც აქ თოვს თუ რა არის, ვერ გავიგე რაღაცა. ნუ ეს დროპერიც ნუ რაღაცნაირი ადვილია. ეს რაღაცა საწუწნი კამფეტები, უიმე, კი რა მოვკვდი. უიმე, ეს დროპერი უკვე რთულია, ეგრე მინდა გითხრათ. ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ კარგია, კი, მოვკვდი. მგონი სპინერებია ეს. აა. ვაიმე, ჯანდაბა, ეხლა მგონი მოვკვდები და გადავრჩე. ო, ეს რაღაცა კვატების დროპერი. ფუ. ესეც ეს დროპერიც ძალიან რთულიც არ არის. ფხილად, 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 ფხილად. და ეგრე, აქ არაფერი არ უნდა ქნა. ეს არ ვიცი რისი დროპერია, მაგრამ რაღაცა მაინკრაფტიდან არის მგონი ეს თოვლის ბაბუებიდან მე. ო, ეს ბექრუმსია. ო, სწრაფად. სინამდვილეში ის მონსტრი არაფერს არ გიზამდა, ეს უბრალოდ დეკორისთვის იდგა. ო, ლაზერები. აი აქ ფრთხილად უნდა მოვკვდე. ვაიმე, რა რთულია, რა რთულია, აიმე! რა ახლოს ვიყავი ფინიშთან. ჩავარდი. მგონი წინაზე ზუსტად მაგ ლაზერზე მოვკვდი. ო, გავიარე, ეს ისე რთული იყო, ეგრე მინდა გითხრა. ეს რაღაცა უცნაური სახეებითა დროპერი. ნუ აბა ეს რა არის? არ ვიცი რა არის, მაგრამ კარგი. ო, ეს არის მაინკრაფტი, შეხედეთ, კრიპერები. შეხედეთ, როგორი ლამაზია ყველაფერი. ნამდვილად შავ ხე შემიძლია გავტეხო და არა, არ შემიძლია და სახლში შემიძლია შევიდე, აბა ვნახოთ. არა, სახლშიც არ შემიძლია. კარგი, მოდი, აბა გავიაროთ ეს დროპერი. ო! ისე ეს არც ისეთი რთული აღმოჩნდა, როგორიც მეკონა. მეგობრებო, ეს რა არის? რაღაცა კატების დროპერი, ვაიმე! ვაიმე! ეს ისე რთული იყო, ეგრე მინდა გითხრათ. რაღაცა ეს რა კომპიუტერის დროპერი რა? ხო, მართლა კომპიუტერის, უჰუ.. აი ეგრე თუ კედელთან იფრენ, არაფერი არ დაგემართება ისე. ეგ რაღაც სასახლე. ეგ რაღაც სასახლეა. ხო, ეგ ესე მგონი. აა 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 აი და მოვხვდი. კარგი, აბა აქ ვნახო. აა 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 ვაიმე მეგობრებო, ეგ იეთი რთულია. აა მგონი იგი კედელთან არ გამოვა. თუ არა არ გამოვა. ნუ სად არის შესაძლებელი ან? ვაიმე საერთოდ შესაძლებელია? მე პირველი სახლი დამიცალა. მეგობრებო, გავიარე. პირველი სასახლემ დამეხმარა. ნუ საზეღ არ ვარ რა არის? რაც ქვებისგან რაღაცა გაკეთებული. მეგობრებო! ო. საინტერესოა, მაგრამ ესეც ადვილი იყო, არც ერთხელ არ მოვხვდი. რაღაცა ეს ტყეა. ვა, ეს როგორ გავს რეალურ სამყაროს გეგონება მართლა რეალურ სამყაროში ხარ. ვაიმე რა გავაკეთე ახლა? რაც მე ვერაფერი ვერ გაგიმან, კარგი, მოდი აქ ჩავხტები. სადაც უნდა ჩავხტა? ცა. ნუ და რაღაც ქალაქია თითქოს მომავალის ქალაქია. ეგრე თითქოს ეგრეა. так. ო, ეს რაღაცა ლაზერების, ვაიმე, ესეც რთული იქნება. მგონი, ო დუ დუ დუ. და არ მოვკვდი. ფუ. ესეც რაღაცა ქალაქია. ოღონდ ეს რაღაცნაირი ძველი ქალაქია, ჩემი აზრით. არა, ძველი ქალაქი კი არა, უფრო სწორად, ანუ მიტოვებული ქალაქი, სადაც ხალხი უკვე აღარ ეს გასაგებია, ეს Roblox-ის პარკურია. ნუ პარკური რა იყო, დროპერი. იქ ნუბებია, სახლები, ხეები და ასე შემდეგ, ნუ. ვაიმე, ეს რა არის? კარგი, ვაიმე, რა ისეთი ილუზია მექნება აქ რომ ვარ, არ მინდა ყოფნა. წავალ, ჯობია ჩავხტები. მგონი მეგობრებო, ჩვენ აქ დიდი ხანი მოგვიწევს და არა, პირველივე ცდაზე გავიარე. ვა, ეს ჭადრაკია. აბა შემიძლია აი აქ ავიდე? კი, შემიძლია. კარგი, მოდი ჩავხტეთ. ეს ჭადრაკის ფიგურებია აქ. ეს რაღაცა გზა არის. მოდი ჩავხტეთ. აა! მე მეგობრებო, მეშინია. ფუხ და არ მომკვდარო არ. აქ ეს ხომ ის არის? გამოქვაბული. ნუ კარგი. მოდი ჩავხტეთ. დუ ესეც ადვილია. ეს ზომბების დროპერი, ვა. ესეც ადვილი იყო. უჰუ. ნუ მაგარია, მაგარია. დაიცა. ეს უდაბნოში ვარ. ვაიმე, ვაიმე, ეს არაფერი არ ჩანს და ყურადღებით უნდა იყო. ო, ეს პეკმენის დროპერია, ვაიმე. აქ რაღაცა ეს მოჩვენებები და პეკმენია თვითონ. ვაიმე, ეს რა არის? ეს ვულკანში ვარ, სწრაფად უნდა ჩავ. ანუ, ეს ძალიან ადვილი იყო. ეს ტკბილეულის დროპერი, უჰუ! ბიჭო, ეს რაღაცა პიანინოების დროპერია. ვაიმე, აი მთი და მოვკვდი. ფუ, გავიარე. ო, ფეხბურთის დროპერი. ხო და ეს აქ ფეხბურთის ბურთებია უბრალოდ. ნუ არ არის გასაკვირი. ბიჭო, და ეს რა არის? ეს რაღაცა შტანგები დგას აქ ასაწევები და არ ვიცი ეს რა არის, მაგრამ კარგი. უჰუ, მე ჯანდაბა. კარგი მეგობრებო, მე ახლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიწყდეთ ლაიკები და ჩემი არხის ხელმოწერა. ყველას ნახვამდის.